Հաճարաշի ռեգիոնული կինոֆոնդիս գանութարების պերսպեկտիվები განიხილეს დღეს დისკუსიაზე. Շեխոդրაძე საქართველოსი კინოგადაღების სტიმულირებაზე, უცხოური კინომწარმოებლების დაინტერესებასა და ხელშეწყობაზე ცემიშჩელეს. ისაუბრეს ჰაჭარაში ადგილობრივი რეგიონული კინოფონდის ჩამოყალიბების შესაძლებლობასა და მნიშვნელობაზე. შეხვედრა ბათუმის საავტორო ფილმების მე-11 საერთაშორისო კინოფესტივალის ფარგლებში მოეწყო და მას კინოინდუსტრიის წარმომადგენლები ფესტივალზე მოწვეული სტუმრები და აჭარის განათლების სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Მოწვეული ექსპერტები, უცხოელებიც და ქართველებიც უტარებდნენ სხვადასხვა მიმართულებით სცენარის განვითარება, პროდიუსინგი, რეჟისურა, ტრენინგებს, რაც ეხმარება მათ ცხადიან პროექტების განვითარებაში, რა შემდგომში უკვე სხვადასხვა პლატფორმაზე გააგდონ და ფინანსებისთვის და დღეს გვაქვს ერთ-ერთი საინტერესო დავარქვათ პანელ დისკუსია რეგიონალური კინოფონდის განვითარების პერსპექტივა, იმიტომ რომ აჭარა როგორც გადაღების ლოკაცია, კინოწარმოების ადგილი საკმაოდ მნიშვნელოვანი და პერსპექტიული რეგიონია. ზოგადად კინოწარმოება ჩვენი კულტურის განვითარების მართვების ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი არის. აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო უკვე არაერთი წელია ატარებს რიგ ღონისძიებებს ამ მიმართულებით, ასევე მომავალ წელს დაგეგმილი არის საკმაოდ სოლიდური ბიუჯეტით ძალზე მნიშვნელოვანი აქტივობები, ისევე როგორც არის კინო წარმოების ხელშეწყობა რეგიონში, ასევე რეგიონის როგორც კინოწარმოებისათვის საინტერესო ლოკაციის პრომოუშენი, როგორც საერთაშორისო ასევე ადგილობრივ კინოწარმოებელთა შორის.